გაიგებათ მოგესალმებით ეთერშია კაცების შოუ. ძირითად ნაწილს ჩვენი შოუსი, მანამდე პირველ რიგში მინდა გითხრათ, რომ დღეს ჩაწერის დღეს, ანუ ეთერში მაყურებლებისთვის არ ვიძახი ამას, უკვე დააგვიანეთ. დღეს ჩაწერის დღეს არის ბატონი დავითის დაბადების დღე. ამასაც ასაკს არ ეკითხებიან. და სანამ არა კაცების შოუსა ვითქვი, რა უნდა დააყოლო, გთხოვთ შევავსოთ სასმისს. არა, არა, სანამ შევავსებთ სასასა და არა გთხოვთ. სანამ შევავსებთ სასმისს, მანამდე გთხოვთ რომ ჩააქროთ სინათლე. და ყველამ ერთად. რა ლამაზი დღეა, რა ნათელი მზეა, იმიტომ რომ დღეს დათოს დაბადების დღეა. აიცა? რაღაც სანთლები მე ცოტავა. ადგილი არ არის. იმდენი წლის გახდა. არა, ათეულების რაოდენობით არის. ჩავიფიქრო. მოი, არ გაფანტო თუ მე. ჩავიფიქრო. აჰა. დაიწვა. ცალენა? ეგ შანსი არ არის. დაიწვა, შეიძლება ყოვე. აჰა, შო. რამდენია ხელფასი? დიდი მადლობა. არაფრის, დიდი კოუზი მოუტანე. რამდენია? 2 4 6. აჰა, სანთლებს როგორ შეკპირდი შენ? მომეც გავტლიკო. 57 სანთლი დგინდოდა, მაგრამ დავთვალეთ სანთლები უფრო ძვირი ჯდებოდა ვიდრე ტორტი და ხაში კარგი გიქნიათ. როგორ გძნობ თავს, დათო? შეეშვი მაგას. ეგ იყო ორი თვის წინ დაბადების დღე იყო, ისევ ეს ტორტი იყო, ამიტომ დაანებეთ. 34 წლის წინანდელი ტორტი. დიდი მადლობა. როგორ გძნობ თავს? როგორ გძნობ თავს? აი, რა ვიცი, ძალიან. ეხა უკვე გამხიარდი. კარგად რა. 57 წელი. ო, არა, 57 და უვიწყარი წელი. 57 წელი როგორია, იცი? აი, რო გეუბნებია, რომ კიდე ერთი 57 წელი მოგვეოცესო და უკვე რომ არც იმას ჯერა ამის. შეხომით უმეტეს. რო დააცემინებდა მილიონიო და აი ისე ძილობის გული. კარგია. შენ რამდენ შეიძლება ჩემო ასაკში? 10 წელიწადში. აი 10 წელიწადში ვნახოთ როგორ იჭიკჭიკებ. თუ ნახავ კი. და თუ არ თუ ნახაო თუ ვნახაო რა თქვა? აღარ გესმის. არ გამოვიდა. დოსტოევსკი წერდა რომ 50 წლიდან იწყებაო ნამდვილი გაფურჩკუნა მამაკაცი. აღადამ. ხო და ვისაც გჯერა დოსტოევსკი. ხო და არ მე არ მჯერა, იმიტომ თვითონ არ უცხოვრია მაგდენი. 50-მდე მოკვდა და მოკლედ გადავაგორეთ ახლა შენი დაბადების დღე და უფრო სერიოზულ თემებზე გადავიდეთ. Ну, ამ კვირაში ყველაზე აქტუალური რაც იყო, ეს იყო ბომბებზე ზარი. არ დამთავრდა. ჩვენთან იყვნენ 4 ჯერ იყვნენ ბომბი, უნდა ყოფილიყო წესით, მაგრამ ვერაფერი ვერ იყო. მე სტორდი რო შემოიდანს მეშინო და 3-4 გამნაღველი არ შემოყოლა. გამნაღველი. ეგარც მეტყველებსო. რუსთავი ორში იყო, მაესტროში. ერთ დღეში მოვთხდი. მაესტროში დარეკეს, მე საქართველოს ბანკში იყო ზარი, აეროპორტში, პარლამენტში, გურიის სკოლაში. მოგონი კარდა კონკრეტა ბავშვი რომელ სკოლაში იყო და ყველა სკოლა გამოყარეს კარგად. და ეხლა ის არის, ხო? ჩვენთან თავიდან ევაკუაცია გამოცხადა. მეორეჯერ ნელი ევაკუაცია, აი ისეო ბომბია, ხო, არაფერი. მერე დაცვა მოვიდა და მოდი ეთიკაზურად ერთად ვნახოთ რა მე ვარდოს. მეოთხეჯერ ეს გარედან. არი რამე? არა, ქავართელი დღეა, კაი და წავი. ჩვენთან გამნაღველები რომ მოვიდნენ, როგორ მომესალმა, იცი? ბომბა მშვიდობისა. ძაღლი მოიყვანეს ხოლმე, რა? მე მგონია რომ ლაბრადორი იქნებოდა, მაგრამ არ იყო ლაბრადორი.
თავიდან იყო ლაბრადორი, მაგრამ ისე გახდა ამ სირბილში, რომ გამხდარი ლაბრადორი იყო. ხო. საქართველოს ბანკიც თურმე ისეთი და ვერ გაიგო სად შესასვლელი, სად გამოსასვლელი რაღაცა. აა, იმ თავარს. ხო, თავარი ოფიცი იყო. დიდი შანსია რომ კიდე იქ დარბის ის საქმე და გამოსასვლელი. შეიძლება დარჩა და რამე სესხზეა. არა, სესხზე არ არის. შეიძლება რაღაცა ძვალი აქვს უკვე განვადებით არის. და ლოკაუს გემრია. არა, ამერიკან ექსპრესი შეტანეს. ეგრე, ვიღაცა მონდომებული ისა, ხო? დამწყები თანამშრომელი. ეი, ნახე ზაღლი, მოიწ ზაღლი, მე რა კაცო, ამერიკან ექსპრესი არ გინდა. ვიცით რა კარგი პირობები გვაქვს. 800 ლარიანი აქვს, ეს ყოველთვე იხდის რა. მეტა კიდე რაზე დარეკავენ, ან თუ დარეკავენ? სად შეიძლება კიდე რომ დარეკონ, რომ ბომბიო. წესით არასწორ ადგილებში რეკავენ, არ არის საინტერესო აქ, აქ. რაღაც ისეთ ადგილებში უნდა დარეკო, რომ ცოტა იხალის შორიდან უყურებ, არა, აქედან საინტერესო ალბათ. აი საათ მაგარ. ძალო, цирკში უნდა დარეკო და ჟონგლიორები რომ გამოვარდებიან. ან ზოოპარკში. და რომ გამოდენიან ამ ცხოველებს, ღმერთო მოედან. პანდუს ზერო არის. და ამდენი ცხოველის მაგივრად ერთი ძაღლი რო შეყავთ. ანაირი გართობა, ჩემ ბავშვობაში სულ სხვა გართობა იყო. ერთი ტელეფონიც არ იყო. ჩვენ დროს არ, ჩვენ ეს ეკავდნენ სკოლაში, ოღონდ ის იყო უფრო მაშინ ის იყო რა, მოსაუდნელია მიწისძვრა ეთქოდნენ და დედამიწაზე ვერავინ ვერ აკეთებს მიწისძვრის პროგნოზირებას, მაგრამ მასშტაბებს ჯეროდათ და გამოყრიდნენ ყველა ბავშვებს გარეთ. დადგებოდნენ, არ არის. და შევიდა. და მაშინ ტექნიკური საშუალებები ბავშვის პოვნის უფრო არ არსებობდა, ხა იმ წუთში იჭერენ და მაშინ როგორი იჭერდნენ ისი ბავშვები რეკავდნენ და თან ტაქსაფონიდან რეკავდნენ მაშინ რა და ფაქტიურად შეუძლებელი იყო რომ გაგეგომინიო. სკოლა თქვათ 52 სკოლაში ბომბია, მესამე სართულზე აპირებს აფეთქებას მესამე გაკვეთილზე, ქართულზე, ქართულზე. საკონტროლოროა იმ დროს. როგორ უნდა დარეკონ, იცი ჩემი აზრით? არ უნდა დარეკონ, რა თქმა უნდა, მაგრამ თუ დარეკვა ბომბი და რაღაცები კი არა. ხელფასები არ არის, უნდა დარეკონ. აი პანიკა მერენა ხელში. რა, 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 ამდენი ხალხი რა არის? სიახლეები კიდე ქალაქში გვაქვს, გართობაც გველოდება, რეკლამები გადის, ჩინური цирკი ჩამოდის. ჩინელა, მართლა, მართლა. ჩემ ბავშვს უყვარს ძალიან цирკი და უნდა წავიყვანო აუცილებლად. მაგრამ საინტერესო განსხვავებული რიგი იქნება. აკრობატები ყავთ კარგი, მე როგორც ვიცი რა ჩინელები. და ძალიან ბევრი. 400. ხო, ალბათ. იმდენი ყავთ, რომ ვიღაცა რომ ჩამოვარდება და იტკენს რამეს. ეგრევე მე ორი არბის და ვერც სატყობ რა ჩამოვარდა. ხო, ის ბადეც არა აქვს გაჭიმული რა. არ ჭირდება. თან ვერც არჩევ, თუ ერთნაირად ჩაიცვეს, ვინმე თუ ძირს დაეძნეყვა, მეორე რაღაც გაგართობს რომ ყურადღება გადაიტანო, იმას გაატრევენ და ახალი ოპ. არა, ფერით არ მომხდარი. კიდე ის აყავთ, ეს ჟონგლიორები რო არიან, ხო იცი? ლეგელი პატრაჩინელებს ათამაშებს. პატრაჩინელები. ვიტო პატრაჩინელი. და ხოველები ა ფიზის ვინმე ის ნიფტი რა. და თან თუ დაგივარდა თავისით გარბის წედი. ხოველებს თავისებური ეყოლება. კი, პატრონი. ყველაფერი ჩინური რო ეკნება. უხარის ხო ეფხი რო იქნება. ეფხი გამოდის და ბეწვი რო ცურა. ორ გამოსვლას ყოფილა. მაგრამ იმდენი ვეფხები რო სულია. ე დანია პირი წრია. ან ბეწვიც ან ღრუტუნებს. ღრუტ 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 და ვეფხია რა რო შეხედა ისეთია. რა ზოლების მაგათ ყოფლები აქ, ანუ არწყავები ახატია, რაღაც უცნაური. ან ზოლები აქ, მაგრამ გარეცხვის მერე გადადის. კი, თეთრთან არ უნდა გარეცხო. ფერადებში უნდა ჩადო ერთად. ან ვეფხვი რო იმას თეთრში გადახტება, იმას შვება, რა ქვია, იწვება. არა, თეთრი ჩინურია და არწყავს აბსოლუტურად. თეთრიც უხარი სხვა და არწყავს. სახელებიც ცხოველები ეჩოულები არ ეყოლება. აბა, ეხო იაგუაზი. იაგუარი არ ეყოლებათ რა. მარტო თმა. ჩინურ სახელები ხო რაღაცა ერთი, ერთი შეცვლილი. პეპხუი ეყოლება. და კლოუნები და ის. ზამბაზები. ჩვენ თბილისში რა მოეწონებათ ნეტა?
ო გამოვლენ ალბათ მასაჟი, მასაჟი. ჩინური მასაჟი კი. ჩინურ მასაჟს აუცილებლად გაიკეთებენ, ეგენი მონატრებულები. ო, ეგენი რას გაიხარებენ? ჩინური მასაჟის ხალხი, ხო? კი. წაგვიყვანეთ. ან წაგვიყვანეთ, ან აქ მაგარი პონტია დარჩით. აი, ბავშვები მაინც იხალისებენ ოქტომბერში. დიდები ხო სხვა რამეზე ვიხალისებთ ოქტომბერში რა მოხდა? ბავშვები ჩინური ძი. კიდე საინტერესო თემა არის, რომ გამოიკვლიეს ტუტანხამონის DNA-ი და თქვეს, რომ კავკასიიდან არის, ანუ ქართული წარმოშობისა. ყველაზე ესეთი ზეზოა და მზიას მე იკარგებოდა ცოტა ხანი ის იყო. აი გამოჩნდა. აი გამოჩნდა ის. ზეზოას და გეპი ამოივსო. ზეზოას და მზია შვილს რო ეძებდით, სად წაზულა? იქიდან ესენი წამოვიდნენ, ეთქვა დარჩათ რაღაცა. შვილი წავიდა და მე ვეღარ ჩამო. მოიტანეო და დარჩა. დარჩა იქა და რაღაცა. ან გააგზავნეს გაზი დაგჭა მე მგონი მოსებული. ხოდა ის არის ერთ-ერთი კიდე დამამატებელი არის ლეგენდის ხო ყველა ცნობილი ადამიანი რო ქართველია რა სადამ ჰუსეინი რო ქართველი იყო და ალ კაპონე რო ალიკა კაპანაძე არის და ხო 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 ცნობილი ლეგენდა არის შაჰაფაზის ბებია რო ის იყო ქართველი იყო ეგ არ არის ლეგენდა ნუ ნაპოლეონი ქართველია ეგ არის ანეკდოტი პუტინი ხო ქართველია და ქართველია პუტინი ქართველია კი ტუტანხამონი რო ქართველი, ისე თუ მართლა ტუტანხამონი ქართველი იყო, ეს პირამიდები იქ რას მიკეთებს? ჩამოვიტანოთ, რაღაცა მაინც გვექნება. ჩამოვიტანოთ, ან გავაგზავნოთ ვინმე კულტურის სამინისტროს. როგორ ეპყრობიან იქ ქართული კულტურის ძეგლებს, ხო უნდა გავიტანოთ. მაგრამ ჯობია რომ პირამიდა ჩამოვიტანოთ ერთი მაინც, რომ აქაც კონდეს რაღაცა და დაუდგათ სადმე, ქარელში. და ქარელში თუ ქარელზე? არა, არა, ქარელი გადავდგათ ქარელზე, კაი. ქარელი გადავიტანოთ უდაბნოში? გამოვლენ სახლებიდან და ვერც მიხვდებიან. ანუ პერიოდ შეიძლება, ხო? ერთი ძროხამოვა ბალახიდან, საბალახოდან და ფუნქვიშის ფუნქ. სადგამიში. სადგამიში. ისე პირო უკან ღიმილით მოყვება აკლე. ასე არ ახა. პირამიდის გამოტანა სფინქსი გამოვიტანოთ. სფინქსიც კარელში და უცხი რო ბიჭო ჩვენი თავი ძგვეყოფა. სფინქსი კარგია. ანუ კუზანოვი მე საკაიფო ცხვირს გაუჩინა. თან როგორსაც გინდა კეხიანი, აპრეხილი, ცუდი. კუზანოვი ცხვირია თუ კეხი. კუზანოვი შეიძლება ძუძუებიც მიადგას. მიადგას. არა, ძუძუები თავისუფლების განდადება. აი ვნები ძუძუები. საერთოდ ცნობილი ძეგლები გადმოვიტანოთ და გაუკეთოთ ოპერაციები და იქნება კაი. კი, რა თავისუფლების განდაკებას მოგხვდება დიდი მკერდი, კი. დია. დიდი კეხიანი ცხვირი. არა, კეხიანი ცხვირი სფინქს. აჰა, მაშინ დიდი საჯდომი. დიდი საჯდომი ვის? იმას. თავისუფლების განდაკებას. აქ სეისმური ზონა და სიმძიმის ცენტრი რო დაბლა დაუკვა. რუა რა კანკალოს. თუ პირიქით რომ მიწის ზვაზე რო ვატანო. მიწის და რომ გავთვალე მთელი ქალაქი და. უჩების დაბერვა რომელ ძეგლს მოუხდებ? დაბერილი ტუჩებიანის სფინქსიც გაიქნება სხვა. ესეთი. ესეთი და უცხვირო. რამოდენიმე ქართველ ვარშავაში მაგონი. სად იყო მიწის ძრა რა სამბუდი? ხო, მიწის ძრა იყო. მიწის ძრა იყო. მართლა? კი, მეც სად იყო ეპიცენტრი? ყვარელში. ხო, ყვარელში იყო, მაგრამ 5 და რაღაცა 40 კილომეტრი იყო სადღაც. ამან არაფერი არ დაზიანებულა. ხო, რატო ვერ ვიგრძენი? გეძინა, დილას იყო ადრე. შენ გეღვიძა? კი. ვეღარი ძინე? გაღვიძებს ხო დილით ადრე? ეს რყევები. აა, არა, მე სხვა რაღაც ვიგულის ხო. მე გადავიდა. მოდი რაღაცა ცუდა ჩემტობეთ. მოდი გადავიდეთ.
გააგეროდები 10 წელი. მოდი გადავიდეთ ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილზე. ჩვენი გადაცემის მეორე ნაწილია სტუმარი და დღეს ჩვენთან სტუმრად არის თორმეტე შენგელი. ხო, სხვა შორის დღეს, ანუ როცა ვიწერთ არის დათოს დაბადების დღე და დღეს როცა ეთერში გავდივართ, საღამოს დილით თორნიკეს აქვს ქორწილი. საღამოს დილით. ანუ ვინც ახლა გვიყურებს, ხვალ აქვს ქორწილი და წინასწარ ულოცავთ, უსურვებთ ბედნიერებას. ჩემი დაბადება შემოვიტანოთ ასე. ვინმე დაპატიჟებაში თუ გამოგჩა, შეიძლება გამოვაცხადო და ახლა თუ დავამატებ. იქ ძალიან ბევრი მოგრო. რაშები როგორ აქვს? მაშინ შეიძლება ვიღაცები აღარ მოვიდნენ და ჩამოტვალ. ახედა. ეს ხვასაძებდა და სანამ დაიზამ დაშო. შემო გაქსი ჯოდვიჩ. ხოდა მე იმ დანარჩენ ბიჭებსაც ხო უნდოდა ჩეჩო. ერთი ამათი ჩრდილში მაქე იფა. რამდენი წელს ხარ თორნიკე? 21. ბიჭო რა პატარაა. აუ 21. 21 ის. 21 ისო? ჩვენ ვიცნობ ჩვენ საცოლეს. აუ მითხრა სხვათა შორის. იქა აგვიწელია. გადაღებაზე ყოფილ. სად? გადაღებაზე ყოფილხართ რესტორანში, სადაც ლუდის რაღაცა. გადაღებაზე ვიყავით და რომ დაგვაყენეს მე, დათო, თორნიკეს საცოლე და ეკოფანგანი, ხო? კი. და სურათი უნდა გადაგვეყო. და მე შემაყენეს რაღაცაზე რომ არ დამერღვია ის. მე მეორე დღეს გავიგეთ ის გადაღებაზე ყავით. ენას ვერ ატრიალე და ის ყველა ბაკალი ეჭირა მე სურათში. აი, ლიტრიანი ბაკალი, ან როგორ აწია. ლიტრიანი ბაკლით სვამდა ლუდს. ხო, ხვალ ქორწილი ნერვიულობ? არა. მო ყველაფერი. ცოტა რაღაც ეიფორიაში შევდივარ, ნენე, რაც რო ახლოვდება. ო. ალბათ ნორმალური. ეიფორი. ეიფორია მე ნახე. ისე. თავ ქორწილია და მარჩიშნიკი, ა? ძას მუპავდა. გამორთოთ კამერებს და უუ, წავიდა. ტორტი ხო იყო უკვე, ის გოგო შემოუშვი. დღეს ვიყავს ექიმის ფორმაში, ხო? შემო გაქსი ჯოდვიჩ. მე დაწესდები და ეს მართლაც უნდა არის. ეს შემი ასაკი რო არ იყოს, რაზე იხუბრებ და არ დღემდე თუ დღე ჩავარდებოდა. მე რამდენი სხვა დღე ჩავარდებოდა. სულამ დღეში ვარ. იმის რა ქვია, ფაჩულიას დეიდაშვილია შენი საცოლე, ხო? მარა დანათესავდები. დანათესავდები. კი. სხვა შორის ფაჩულია რო იყავს მოსული უყურე თქვენ გადაცემას და 4-ვე თქვით რომ საყვარელ კალბურთელი იყო ფაჩული. ოუშა. სასიამოვნო იყო. ეგ იყო მონტაჟი. არა, ეგ როგორ იყო? ეგ ფაჩულია იყო მოსული. ახლა შენ ხარ მოსული. ეგრე, ახლა მოსული. არა, ჩემი საყვარელი მართლა ფაჩულია და გამეხარდა რომ ესეთი კარგი ადამიანი დაწესავი. გადა ეს გულწილზე. ამის გამო სალამი იყო. გადა ეს ბებერინგელი რა. ანუ სიძეში ხო? სიძე, სიძე ხო. ვა. ეხა რო გითხრა რომ რაღაცა იგი იმათ სიძეს ინათესავს იმათიანს რაღაცა აჯობებს იმაღლებ და რაღაც დაჩაგრავ ეგეც არ გამო რა გამო იქიდანაც თანაბარი ძალაა ფაქტიურად ამიტომ სამკულიანები რა სამკულიანები და ჩავტო ეს სიძეცოლიზმას რო დაინახავ იქნებ კოდლა მოდის
ბევრი ხალხი გეკონება. ვერტიკალური. ეხლა ისეთ ფაზაში ევროპის ჩემპიონატი და ნუ საქართველოს გამოეთიშა სამწუხაროდ, რაღაც გვინდა რომ გითხოთ. შენ ეხლა რო გეთამაშა და არ ყოფილიყავი ალბათ, ალბათ კორტილიც ვერ იქნებოდა ეხლა. და ალბათ ხო, ანუ ისე მაგ დაგეგმილი. ალბათ აქაც ვერ იქნებოდი, იმიტომ რომ რაღაც ხო არის ისე ისე იყო დაგეგმილი, რომ ფინალის შემდეგი დღე არის ქორწილი. ფინალის შემდეგი დღე ქორწილი. ანუ იფიქრე, ავიღებ და ჩამოვარდი. ხო და მედლით ვაპირებდი ჩამოსვლას. 100-ით განსხვავებული და აბა გამოვარჯოს და. არა. ე, დაასხი. დაასხი, შემოუში ის გოლი. ყოველდღეზე. მოგეწონა ჩვენების თამაში. კი, ბიჭო მართლა მაგრა იბრძოლეს, ეს ყოველგვარი ხუმრობის გარეშე. ნუ იქ იყო რაღაც საჯობის ფაქტორიც იყო, მაგრამ როგორც ყოველთვის ისე არა მართლა იყო. და როგორც ყოველთვის ისე როაგებს და აუსაჯები და არა არა მართლა კარგად თამაშია. არა მართლა მაგრა ითამაშა და ბუმ რა მაგრა ითამაშა ჩვენ რო გყავდა. ის ყველა კარგად ბურთელი გყავს საკმე მგონი. აა ერთი ორი არის. შენ ვინც იცი ყველა გყავს. და ყველა აქ გავიცა. არა მართლა კარგად ითამაშეს და ესეთი ბრძოლა იყო და მე წააგეს, მაგრამ მართლა კარგად არ ვიცი. ვერცერ დუშე მაკილავს. არ გვეთანხმები. ენა არ მომგვრინე. ხოთ მურზე შეგნებულად არ ლაპარაკო. დღეს. NBA-ში თამაშობ, ხო? აა ბრუკლინში, ხო? დიახ. გადავამოწმე. ის კულტურის ნაწილშია ეს. რა ნომერი გეცოთ? 4 ნომერი გეცოთ, ხო? ნუ 4 ნომერს იცოდი, ხო? პაჩულია და დოდაგანი. ხო, ეს იზახდა 4 ნომერი ვიქნები. მაიკას რო იცოდი. 41 მინდოდა და მე 4 დავიტოვე. აღარ ახსოვს ამას. გადაცემიდან გადაცემამდე ძლივს ვატა. არ ვიყურები გადა. ყველა ჩაწერის წინ ვეცნობი და აპლი. პირველ ნაწილში რა ილაპარაკა არა. არა, არა. დღეს თქვენ ხართ ყოველდღე. ამას გონიერ თვითონ ერთსაყვენ ყველანი კომპლექსი. პირველ ნაწილში მე მგონი ჩემს კონვიციტი და იმათაც არაფერი არ ახსოვს. ისეთი სახე ქონდა იმ გოგოს ვინ მოათრიეს ეს ყანათ ვინმე პატარა შენი გუნდის რომელ გუნდში თამაშობ იმ გუნდის მფლობელია პროხოროვი ხო პრეზიდენტობის კანდიდატის იყო რუსეთში არის მაღალი კანადი და აქვს 13 მილიარდი მე მგონი ხო სადღაც ცრუმორწმუნე ხო არ არის თუ ის 13 არ ვარგა 1 მილიარდი მომცე შეუნახავ 14 რო ექნება დაუბრუნდა 14 როგორ ექნება 13 როგორ უნდა გადა როგორც კი 13 უკვე მისი პრობლემაა ორი ბევრი ფული რო აქვს იცი რო 13 მილიარდი რო აქვს 5 წლიანი რაღაცა შეიძლება გათვალო იმის იმედზე რა დი სესხის აღება შეიძლება რა თამამად. კი, აი 7 რო აქვს ვერ რისკავ რა. რამდენი წელია რაც იქ ცხოვრობ ამერიკაში? 1 წელი. შარშან წავედი პირველად. მოგეწონა? კი, სხვადასხვის ნიუ-იორკი ერთ-ერთი ყველაზე მაგარი ქალაქია. უფ. რაც მანდ გიორგის უძინია. ხო იცი NBA-ის თამაშზე რო ეძინა, ყოველჯერ ზოყვები. მართლა. კი, ნიუ-იორკ ნიქსი, ვაშინგტონ ვიზარდი და გიორგის ძინავს. ეძინავს რა, ჩამეძინა. ბიჭო რა უსუსურად იმართლებს ხოლმე თავს. იქ ხო რაღაცნაირი ვენტილაცია. ერთ შემთხვევაში ხომ მედაზე ზავიყავით ერთ ჩვენ მეგობართან და აქ ნიუ-იორკში? არა, არა, იქ აქ. თბილისში, თბილისში. და ნაკრების თამაშია იყო მოსული რა, ეს კალაბურში კარგად ვერ ერკვევა. ჩვენ დათოსავით რა. ხო, ვერ ერკვევა ხო და ვერ ერკვევა, ჩვენკენ გამოიხედა. და რაზგონება ახლა გუშინ ვიყავი ნაკრების თამაშზე და 20-25 რომ მოიგეთო, წამოვედიო. ვიყავდა ის შესონება რომ იყო ხალხი ხო გავიდა და ამაზე გონა მოიჩადა და ა
და შენ და ზაზა ერთად რომ მოძრაობთ, ის არ არის? რაღაც არ იქცევთ ყურადღებას. კი, როგორ ცის? დედამიწაზე. სპეციალურად ხო ის ჯეშენ მიდი და მე სასაკე დავდივართ ხოლმე. ერთად ამოს. კი, არა, ერთად ძალიან შეშიშე. ესე სამ მინდორზე რომ გამოშნე Google Maps-ზე გამოწნე. Google Maps-ზე ნახავ პრინციპი. ამ მომენტში სად არიან? თან ამხელად ვინც დაჩრდილავენ. ერთი ამათი ჩრდილში მაქე იფა. ალბურთელების ოჯახიდან ხარ, ხო? მამა, მამაც, დედაც, ჩემი დაც. ნახა, კალებს კალბურთი არ არის აქ და ამიტომ შეწყვიტა, მაგრამ პატარა რო იყო, ჩემი დაც თამაშობდა. სახში რა ნომერზე თამაშობ? ყორგ ჯაბნიან. ეხლა ეხა უკვე გაუჩი. აუ, სახში რა მაგარი სიტუაცია იქნება, პულტი გადმომიგდება. აი, ჩეს. პური ჩააწოდე. პური ჩააწოდე. სუფრაზე. ე, პამიდორი დამინახა. და დაემაოდი საჭმელიო და მეზობელი რომ შემოვა რაღაცა 1 წუთი და შეიძლება. არა, მეზობელი რომ შემოვა 100 ლარი მას ესხეო და მაგას. ეფიცალი რაღაცა. წუჩა სვენებას როიდე. სახლს რო გავდა, სა ქართველო. ხალხთა კალათბურთი აღარ არის? მე მითამაშია. ხალხთა კალათბურთი. ეხა ამპრიჩოს კი თუ ყი აღარ უშვებ. ანუ დროვდი თამაშობ. რა გინდა რომ მოიფიქრო? არა, გუნდის სახეს ვიხსენებ. რაღაც გვირილები. ხო, რაღაც თაისის გვირილები. ხო, თაისის გვირილები შეიძლება იყოს გიორგი. რატო თამაშია? თამაში გინდა თუ გასახდელში შეხვდე. არა, გუნჩი კი არა, მაგათ წინა აღდეგ. ბიჭები ვე თამაშეთ გოგო. და წააგეთ სასტიკად, ხო? არა, 15-0 გვიგებდნენ თავი. მე ხუბზე გადახვედი. სპაგზარ აღარ იყო, აუშარდნენ. მე მომაბარეს ე ყველას დაბალი გოგო ვინც იყო. და ეხა გოგოა და ვე ზავერ. იმას ყვარდა უცხო. ვერ დაფარა. ძიდაობას. ხო და ცოტა დისტანციაზე ვიდექი და სამჯერ ესრო და სამკურიან სამივე ჩააგდო. მე ახლა მივიწია. მე ახლა მიწა და ნომერიც გამოარტყა. ახლა მიწა მამაკაცობამ თავისი. მე სხვას აძევდა და სანამ ასით უნდა დაიწყო. მე იმათ უკვე იმათ ეგალაკალეს. რამინერეთ გამოძვრეს, ოფში დავარცხოთ მეგობარია. მე სვასაძლევდა და და მე იმიტომაც ვიყურებს, გაიგე? შეიძლება არ არის გამორიცხო. ხო და მე იმ დანარჩენ ბიჭებსაც ხო უნდა და ჩეჩო. აუზებს ნუაკეთ. ხო და ეს მთელი გუნდის ამბავია. ვერ გაიგეთ ძალიან მაგართო, მთელი გუნდის ამბავშევეჭია. როგორ უნდა ეთამაშო გოგოებს? ალბურთი 15-0 უკვე წინ იყვნენ და მე რე წუჩესვენება ჩვენც გამოგვივიდა კარგად თამაშდა 15-15 რო გახდა, იმათი მწურნელი მიხვდა რომ უკვე მოუგებდით და აღარ გვინდა მეტი და ამთავრა ასე რომ ფრევე თამაშით. კარგად დაი, არა და კარგად დაი.
აი თავიდან უფრო საინტერესო ისტორია ჩანდა. არა უშავს ამოვიჭრით ბოლოს. არა სახელი აღარ მახსოვს იმუც, არა და სახელებს კარგად ვიმახსოვრე. ეთყობა მეც მომიკაპო. გოგოსი? ისე დღეში იყავი რა სახელი გადამახსოვრე. შენი თამაშია ამერიკაში სტრიტბოლი ხო ის არის პოპულარული. არ შეიძლება ჩვენც ის კონტრაქტში ვიწერია რა. ახლა? რამე არ იდგინოთ ბიჭო. აა მაგითო. თუ ისეთ ხო ჯოგბურთელებს არ ათამაშებენ მაგიდის ტენისი, იმიტომ რომ ხელს აპუჭებს თუ რაღაცა მეტი რაღაცა ეგეთი ხო არა. ჩვენ არ შეგვიძლია თუ რაღაც ივენთი არა რომ მაინდამაინც ნოვითამაშოთ. ისე არა. კიდე რა გაგაგზავნე მაგ კონტრაქტი. აუ კონტრაქტი არის ეს ესეთი ხო ალბათ რა. ხო. აა წაკითხული გაქვს ბოლომდე? თუ ისე მოკლეში ნარს გაიგო. ოღონდ ისაც არ წაკითხული და მოგიყო. ჩემი აგენტი კითხულობს. აჰა. კიდე გვახაგზავნე მოტოციკლეტით სიარული. ანუ რა დაზღვევა ტრავმა არ არის. აა მე მგონია თქვენი ზომა არისო და იმის. არა, ზუსტად ეგ ზომები არის, ჰარლეები და ანდიდებია. ამ კიდე თხილამურებია. თევზაობა? თევზაობა არა. თევზაობა რამდენიც კი. სოკოს ჭამა, ეხო წამლავს ხანდა. ნადირობა? გამოხდილი წყალი უნდას ვა. გამოხდილი წყალი. აუ. ეს ძალიან უკეთო. ამას ამოვჭრით როსო ამ იმადრამე არ დაგაზარალონ. ვა. კიდე რა შეიძლება? ისიც აკრძალული ექნება და. ერთ ბორბლიან ველოსიპედზე. გაჩნია თუ გვერდზე პატარა ბორბალია კი შეიძლება. დრამე ის არის რეჟიმი ძალიან მკაცრია. არა, არა, იქ ევროპაში უფრო მკაცრი რეჟიმი იყო, სხვათაშორის ვიდრე იქ. ხო, იქანუ გეძახიან პროფესიონალს და შენ თვითონ ისე შენ თავს რა არის საჭირო რომ იყო მზა თამაშისთვის. ანუ შეიძლება რომ ვარჯიშტი არ მიხვიდე? არა, შეიძლება არ მიხვიდე, მაგრამ 20000 და ის. გაციებული არ ხარ. 20000 დაგიჯდება. აა, ხო არა, ამ დროსად უნდა წახვიდე ისეთ ისეთ ადგილას რომ 20000 შეო ერთ საათში, ამიტომ ყველა დადიც ვარჯიშტი. ხო, ზუსტად მაგ მოტივაციით და მოტივაციით. ანუ ხანგრძლივ ცხოვრებაში რამეს აფიქრო პრესს უკეთ რომელიმე სოდესმე გაკეთებული. ეს ჩემი ნამდვილი მკერდი გონია. ინადები ვიწყობაც როგორი იმ პერიოდში. ეს მამამ დაგიწერა. ხოდა ისა მთავარი არ გიკითხავს, ტრავმის ამბავი როგორ არის? არ გათმალოთ, რეაბილიტაციის პროცესში ვარ ახლა. და ოქტომბრიდან ვიწყებ. ოპერაცია რაღაცა არ მქონია, ხო, უბრალოდ ოპერაცია მქონია. მენისკის ოპერაცია გავიკეთე. ზაზამაც იგი ვერ გაიგე. ზაზამა რა ხუსლზე გაიგეთა. ქორწილამდე მოგირჩებაო შენზე არ არის? აი ეგ ზუსტად ეგ არის ჩემ. გადაცდა ცოტათ ქორწილს. ეს არის რა ქვია უკვე არა ხა უკვე უკეთესად არის რა. დახლობით რამდენს გეუნებიან ექიმები? დროს თუ არ არის? ანუ როდის გაიწყებ? ოქტომბერში ვიწყებ ხოლმე. აა ხო აი მაგ რაღაც. ყველა ოქტომბერზე გოდება გაგიჟდება. ექიმები რამდენს გეუნებიან, გეუნებიან დროს რომ მითხე მეთქი ამ ელაპარაკი. კი, აქ ყველა სიტყვას უნდა დააკვირო. ჩასაფრებულია ხო? მოდი გადავიდეთ მესამე ნაწილზე, ჩვენი გადაცემით ეს არის კითხვა პასუხი დარბასთან. კონტრაქტით კითხვებზე პასუხის გაცემა. დიახ. დავით ლაბაძესთან აქვს მე კითხვა, ნუ პირველ რიგში გილოცავთ დაბადების დღეს, მრავალს დაესწარით და მაინტერესებს თქვენს განვლილ ხანგრძლივ ცხოვრებაში, რამეს ხომ არ შეცდით? ხანგრძლივ უფრო ისე რომ რამე ცოტა უფრო ადვილი სიტყვით რომ შეცდით. ანუ ხანგრძლივ ცხოვრებაში რამეს რამეს ხوار შეცვლიდიო? შეცვლიდიო, ხო? შევცვლიდი. სადღაც 93 წლის რო ვიყავ, იქ რაღაც პატარა პერიოდი მაქვს შესაძლებელი. რაღაცებს შევცვლიდი რა. შენ რა შეცვლიდი გიორგი შენ ხوار? უფ, ბევრ რამეს წა. მაგალითად პირველ სხვა ქვეყანაში დავიბადებოდი. ხალთა კალათბურთს არ გაეკარებოდი. რატო кайია ხალთა კალათბურთს? რა გენახულება რა. შემდეგი შეკითხვა? შეკითხვა მაქვს ასეთი. ჯეკი ჩანი მოერევა თუ ჯანელიზე?
ერთი წამი ჯეკი ჩანი ცოცხალია? კი. მაშინ ჯეკი ჩანი რა. არ მოკვდა, ვიღაცა ხომ მოკვდა. ეგეთი, ეგეთი. ბრუსლი, ბრუსლი იყო ის. აა, ბრუსლის მოვერევი. ბრუსლი ვარჯიშობდა და გული გადაიქცა კუნთად. ხო იყო ეგეთი ლეგენდა. შენ გახსოვს ეგეთი ლეგენდა? ეგ ეგ მახსოვს. და იმის ხელებს რო ისე რომდა და მარილი ციყრიდა. ხო, რომ მაგარი ხელები. არა, ესე ისე. აკა და მე რა ეკეთავდა. მე ვიცი, იმიტომ მოკვდა, რომ ეს ციგნის კითხვა უყარდაო. და ვიღაცა ეს ციგნი მოუწამლა და ესე გადაფუძა. ეს სტალინი. კიდე მაგ ისტორიაში ყველაზე დაუჯერებელი იცი რა არის? რომ რუსის უყვარდა ციგნის კითხვა. გამორიცხულია იმას, რომ ციგნი წაეკითხა. რანაირი შეხედულება აქვს ბრუსლიზე ვგიჟდები. დიახ. მოგესალმებით ბატონო დავით, გილოცავ დაბადების დღეს. სად ვინ ლაპარაკდება? უკვე დრო. არ გაგატა. ზემოთ უნდა აიღო. დაგვენახეთ ვინ ლაპარაკო. აი მე დავინახე. გამარჯობა. გილოცავ დაბადების დღეს, გისურვებთ ჯანმრთელობას და ბედნიერებას. ვიოლა ხო ჩაწერილი, ჩაწერაზე ცოტა ზღელავ. და ბატონ გიორგის თამაკ შეკითხვა. რატო ხართ მოწენილი? ტელევიზორიდან ასე ჩანს და რატო მარიები ხართ? მე ვთქვი წევან, რომ ჩემი ნება რო ყოფილიყო სხვა ქვეყანაში დავიბადე. დავიბადე აქ და ვარ მოწყენილი, რა ვქნა. რომელ ქვეყანაში გინდოდა რომ დავადებული? სირიაში. ალბათ უფრო იტალიაში დაბადება კაია და იტალიიდან მე წადი სადაც გინდა. ესე ჩვენსაც კი არა. ხო, შეიძლება რას გახვალ სადაც. ნეიტრალური ქვეყნები არ მომწონს. ხო და სად მიდიხარ იტალიიდან? აი, სადგინდა რომ დაფუძნდე. არ უნდა, მე მგონი ამას დაფუძნდი, მაგრამ ბოდიალი. ამას მოხდებოდა უფრო ჰოლანდია. არა. წანწალი მიყვარს ხათაშოს, ხან იქ წავიდოდი, ხან აქ. თანაც გამოგივლიდი. ეგრე არ ჩამოწანწალდი ქუთაისიდან. მას მოუხდა თორე არაფერი საწინააღმდეგო არ ამაქია. შემდეგი შეკითხვა სანამ შემომიტია. გამარჯობა, მოგესალმებით. პირველ ლიგში ვულოსავ ბატონ დავითს. დიდი მადლობა. ასეთი მოს კითხვა, ვინ არის ისეთი სტუმარი, ვისი მოწევას თქვენ გინდათ და არ მოდის? ო თათო. მოგილოცეს და ბარემ შენ უთხარი, თარმე. მე ვერ ვიტყვი მაგას. მინე თქვი და ამოვჭრეთ. რავი, ბევრი ადამიანია ეგეთი. ბურსზე პატიჟებით უკვე რამდენი ხანია. პრეზიდენტობიდან წავიდა, მაგრამ მაინც არ მოდის. ობამა გვინდოდა. წერილებს ხო წერდით ჩვენ? წერდით. აი იმ დროიდან სააკაშვილიც გვინდოდა, ივანიშვილიც, მაგრამ ხო გლეხი ხალხისთვის არც ერთი არ. იო, კიო, გვეუბნებიან და მერე ზემოთ როავლენ, აპა. დიახ, ეხლა საღამშვიდობის. და მერე თქვენ. გავიგე რომ გადაცემის მერე დავით ლაბაძეს უმზადებთ სიურპრიზს და ბიჭებს მიყავთ ქალებში. ქალში არ გამო, ქალებში. და რა მაინტერესებს? ეს ქალები რა ასაკის იქნებიან? ერთზე მე მაინტერესებს. მეც გარეული, რა მაქსიმ. ბარემ მაცი შიქში გავუშვი. ბარემ გადავატაროთ. ამაზე როგორ უნდა? შენ ეხა საყედოთ იმაშვება. შენ თუ მოდიხარ, ესე იგი ჩინური მასაჟით ვერ გამოუწურებ. ესე იგი ვიღაცა დარჩა ისე. ჩანელ მე ვქონი შე. არა უშავს მე. ძველი კონტაქტები უნდა ამოყა. მე და შენ წავიდეთ ერთად. ხო გაქასილა? ასე დამატე და ჯანელაც სამოვა. და ისე და მოკვდები სიცილი. შენ
შემდეგი შეკითხვა? დიახ. გამარჯობათ, პირველ რიგში ბატონ თავით უბრალოდ საუბარდებით დღეს და შემდეგი კითხვა. დიდი მადლობა. ქალთან არა ვარ ნამყოფი და პირველ ჯერზე ვის მირჩევთ? ქალს მაინც. ნუ აიღეთ ხელს. ჯობი, ექსპერიმენტებს შეეშვი. აბა კიდე ვინ არ არის ნამყოფი? შეკითხავი ნამყოფი მიაწოდეთ მიკროფონი. შეკითხვა გვაქვს? დიახ. გამარჯობა, დათო გიოცავ დავანდები პირველად. დიდი მადლობა. გამაინტერესებს. პლასტიკური ოპერაცია გქოთ რომელიმე სოდესმე გაკეთებული? არ გეტყობა? შეუხები რა. არა, ისე რა, არ გეტყობა? ეს ჩემი ნამდვილი მკერდი გქონია. ოცოცი ლარია გადახდი. ოცი და ოცი. არა, 30 და 10. კეთა იაპი დაჭდა. გვაქვს შეკითხვა? ხა, კეთა იაპი დაჭდა, ეგ იმიყო ცაცია და ეს მიადვილდება. ბატონო დავით, თქვენი ასაკის პიროვნება სავარაუდოდ კომუნისტების ტკბილ პერიოდს მოიწროდა. თქვენ როგორ მისტირით? ძალიან გვაინტერესებს. ხარეც რემ. წინადადებები წყობაც როგორ იმ პერიოდში. ეს მამამ დაგიწერა. მამა მომიკითხე. სიკრაფი ზუსტად ბატონო დავით, სავარაუდოდ ამბობენ კოლმეურნეობის მუშაკები. გვაქვს შეკითხვა? აღარ არის? აღარ არის, მოგვიცალეს ყველაფერი. რავსვით დღეს. გადავიდეთ ჩვენი გადაცემის ბოლო ნაწილზე. ბოლო ნაწილია რა გვასწავლა დღევანდელმა გადაცემა. მ გიორგი დაიწყებს. ის გვასწავლა, რომ ეს სამი წევრი იყო საქართველოს ნაკრების უკვე. და რონახავ მარკო ის მეოთხე. ვინ მეოთხე? ბოისა ხო ყავდა? ბოისა. საზა? ბოისა სადღა არის? ხო იყო მაშინ ხო ყავდა. ბოისა არის ახლა მოცეკვავე, ამათორი ბოისა. და მარკო იშვის რო ნახავ მოემზადოს უთხარი. გადავწე. სანიკიძე? სანიკიძეს მარკო იშვის დავაბარებ. რა გასწავლოთ გადაცემა? მეოთხე თუ ყავდა, ოდნავ თამაში ხო უნდა ესწავლები ამ გადაცემას ჩვენთვის. არა და აგერ მე და ირაკნიცადე და არაფერი. მაგას სამი რომ მოგვა. აერია რიგი, იქ როგორ არის იცი ჯერის იწებს მე ეს. გამარჯობა. უბრალოდ სიდა რაღაცა უცხოა. არის წამლის დროზე გადავდა. ხო, გალომე ტაშჩის ხელის ყალი ჩაა. ვიბაცინოთ. ქალეთუ გადაუდა ურევს მე რეგა. მე მგონი უკვე გადა. ირაკლი. მე რა მასალა დღევანდელმა გადაცემამ და მასალა ის რომ აქამდე რომ მეგონა რომ გიორგის კარგად ვიცნობდი, წარეთ უცნობდი. თურმე რა ცხოვრებით უცხოვრია. ბობოქარი. გარიდან აქ მიღაბი. შიგნი დუხს ყველა. უკვე მანდილოსნები აქტიური. ნახე ინტერესი გაჩნდა. აკრძალული ხილი. რა გასწავლა დღემდე გადაცემა? მე რა მასწავლა, რა მასწავლა. ეს ახლა ქორწილზე ფიქრობს და დაამბობს. ეხლა რა ზეფიქრობს? 1 2 3. უი, მართლა ცეკვას აპირებ თუ ის არის? კი, კი. დაწუნებული ვარ ივარჯიშე ცოტა, ხო? ამბობთ. ხო. ნუ გარბენი არ გააკეთო. მოთო ხარ თუ ხარ? ის თუ ის მინიმუმი უნდა შეიძლება. თუ მაგას ქორწილში რომ მოვალთ მე რე უნდა. მაშინ აქვე გეთ. ისე ჩახტომები რო არის ხო ეს ცეკვაში ვიღაცა რო შემოგიხდა. ეგ ხოცვიძე არ უნდა იყოს, ეგ მეჯვარეა. თოკოსთან საშიშია, შეიძლება დაგაფაროს ეს. ვიღაცროს თავში. ან მოხსნას. ან ავისწავლე დღეს და ქორწილს მან 10 მოხსნა და 10 დაფარება თუ ორივე სტატისტიკა შევა. ალბათ სანამ აცოცდები, მანამდე ჩამოსვლა ის იცოდე. მე და
ეგ რო თავის დროზე დათოს ეს სამა. ეხლა იმასო ეს ბარინგებო. შეიძლება გასწავლო. ან მე ხო თქვი? რა რა თქვი? არაფერი არ იცი, რაღაცა გასწავლე. 57-მა წემა ვერაფერი მასწავლა. ერთი გადაცემა რას მასწავლა? ირაკლი. თან ეგ კი ასწავლა, მაგრამ ეგ კი აღარ იმახსოვრება. ეე, მე კიდე მასწავლა რომ არ უნდა დასწინო არავის, უ რაღაც 10 წელი გავა. Guy friends და მეც ჩამიგდები ხელში ერთი რაღაცა რაც თავარია ყველამ ვიცით და არ გვისწავლებია ეს ნახე რა ტექნიკურად გადავედი ყოველ შაბათს 11:00 საათზე